ბაწარა ბაბანეურის დაცულ ტერიტორიებზე მდინარე ალაზნის შენაკადები კალმახის ქვირითით დათევზიანდა. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრო დაცული ტერიტორიებისა და ველური ბუნების სააგენტოების ჩართულობით კალმახის გამრავლების პროექტს 2016 წლიდან ახორციელებს. მდინარეების დათევზიანება ჯამში 700.000 ერთეული ქვირითით მოხდება. საქართველოს გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს დაცული ტერიტორიების სააგენტოს და ველური ბუნების სააგენტოს მიერ განხორციელდა მდინარე ბაწარას ხეობაში, მდინარე ბაწარაში კერძოდ ნაკადულის კალმახით ქვირითით დათევზიანება. დაახლოებით დათევზიანდა 90.000 ქვირითით. მოგეხსენებათ, რომ ნაკადულის კალმახი შეტანილია საქართველოს წითელ ნუსხაში, ვინაიდან არის მოწყვლადი სახეობა და აღნიშნული პროცესი ხელს შეუწყობს ამ სახეობის გამრავლებას. ზოგადად დაქვირითიანება იმით არის კარგი და წარმატებული, რომ როდესაც ლარვა იჩეკება, უკვე ველურ ბუნებაშია და ადვილად ხდება ადაპტაცია გარემო პროცესებთან. ბაწარა სახელმწიფო ნაკრძალი არის ერთ-ერთი დაცული ტერიტორია, რომელიც მდებარეობს პანკისის ხეობაში, სადაც ყოველდღიურად ხორციელდება სადღამისო მორიგეობა, შესაბამისად პატრულირებაც და უფრო მეტად დაცულია ვიდრე დაცული ტერიტორიის გარეთ. ხო და სწორედ იმიტომ იქნა შერჩეული დაცული ტერიტორია კერძოდ ბაწარას ნაკრძალი.